Ეთერშია გადაცემა რადიოაქტიური ზონა თამარ გლონტთან და ანა ლაბიაშვილთან ერთად. დაბრუნდით პირდაპირ ეთერში, უსმენთ რადიო მაესტროს. ეთერშია გადაცემა რადიოაქტიური ზონა, სტუდიაში მუშაობთ თამარ გლონტი და ანა ლაბიაშვილი. და კვლავ აგრძელებ საუბარს საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით, რომლის თანახმადაც საკონსტიტუციო სასამართლომ სახალხო დამცველის და ეშენგეხება სარჩელზე გადაწყვეტილება გუშინ გამოაცხადა. სასამართლოს პირველმა კოლეგიამ ეშენგეხება სარჩელი სრულად დააკმაყოფილა. ზვიად დევდარიანი არის სიდას აღმასრულებელი დირექტორი, ჩვენი სტუმარი, და ამ საკითხთან დაკავშირებით სწორედ მას მივმართავთ. მოგესალმებით ბატონ ზვიად, მადლობა რომ პასუხობთ ჩვენს კითხვებს. რამდენად ჩვენთვის არის ცნობილი ეშენგეხება კამპანიის წარმომადგენლები შესთავაზებენ საკანონმდებლო ორგანოს ხელისუფლებას იმ ვერსიას, რომლითაც ახლებურად უნდა დარეგულირდეს სწორედ ეგრეთ წოდებული გასაღების სისტემა. ვის უნდა ჰქონდეს, როგორი ფორმატით ფიქრობთ, რომ ეს შეთავაზება იყოს გაკეთებული და დაახლოებით რა პრინციპებზე შეიძლება იყოს ჩამოყალიბება, იმიტომ რომ როგორც ვიცით, დეტალები ჯერ არ არის შეთანხმებული. ჯეთ შევესწრებით ძალიან მარტივად ვისაუბრე, იმიტომ რომ სამწუხაროდ თანახმად ვისწრებთ ჩვენ ხსნით ხომებს გავს თემებს, გონია რომ საზოგადოებისთვის შეიძლება არ იყოს გასაგები. აი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი იურიდიულ ტერმინს ვიყენებთ ხოლმე, ასე რომ შევესწრები მარტივად თანხსნა. რატომ იყო ეს მნიშვნელოვანი? პირველ რიგში ის, რომ შეიძლება საუბრობდით ამ თემასთან დაკავშირებით და მხოლოდ აქციებით არ ვართ დაკავებული და მხოლოდ კრიტიკით არ ვართ დაკავებული ამ საკითხთან დაკავშირებით, ჩვენ ძალიან სერიოზულად ვიყავით ჩართული მათ შორის საკანონმდებლო ორგანოსთან ურთიერთობის თვალსაზრისით და როდესაც ის კანონი იქნა მიღებული, რომელზეც გუშინ საკონსტიტუციომ გამოაცხადა საკუთარი თქვათ განაჩენი გადაწყვეტილება, უფრო სწორად ჩვენ მაშინვე ვამბობდით, რომ ეს მოდელი არ იყოს სწორი მოდელი და ის მნიშვნელოვნად არაუმჯობესებდა იმ ვითარებას და იმ გარემოს, რომელიც ქვეყანაში მათ შორის წინახელისუფლების დროსაც იყო. პრობლემა კვლავ რჩებოდა, იმიტომ რომ კონკრეტულ სახელმწიფო სტრუქტურებს, ამ შემთხვევაში სახელმწიფო სტრუქტურების სამსახურს, კვლავ რჩებოდა იმის შესაძლებლობა, რომ ტექნიკურად განეხორციელებინა თვალთვალი ფაქტობრივად კონტროლის გარეშე. მიუხედავად იმისა, რომ ამ პროცესში ჩართული იყო პერსონალური მონაცემთა დაცვის ინსპექტორი, ჩვენ ვთვლიდით, რომ ის მხოლოდ აკეთილშობილებდა ამ პროცესს და მნიშვნელოვან მნიშვნელოვნად იმ პრობლემას, რომელიც არსებობდა სახელმწიფო მხრიდან უკანონო თვალთვალის მიყურადების მიმართულებით, ვერ გაუმჯობესებდა. ამიტომაც ჩვენი მოდელი ალბათ ახსოვს საზოგადოებას, როდესაც თავაზობდით, რომ მობილურ ოპერატორები ყოფილიყვნენ ის ინსტიტუტები, რომლებსაც ტექნიკურად განეხორციელებინათ აი ეს ჩართვის პროცესი. იყო სხვადასხვა მოდელებზე მაშინ საუბარი და ჩვენ არასოდეს არ გვითქვამს, რომ რაღაც ერთი მოდელი გვაქვს აკვირატებული. ჩვენთვის მთავარი იყო ის, რომ პირდაპირ ცნობის შესაძლებლობა სახელმწიფო ინსტიტუტებს შეზღუდვოდათ, რადგანაც ის პრაქტიკა, რომელიც წინახელისუფლების ზუსტად იყო და დღევანდელი ხელისუფლების პირობებშიც გრძელდებოდა, გვაჩვენებდა ჩვენ, რომ რეალურად ვერც კანონმდებლობა, ვერც პრაქტიკა, ვერც მათ შორის საგამოძიებო პროცესი, იმიტომ ჩვენ ხშირად ვამბობდით, რომ ეფექტიანი გამოძიება და ამ პრობლემის სისტემური გამოვლენა დაგვეხმარებოდა, რომ პრობლემის საფუძვლები გვეძებნა და ამაზე დაფუძნებული გადაწყვეტილებები მიიღო. სამწუხაროდ ვერაფერი ამ საკითხთაგან ვერ მიგვანიშნებდა იმას, რომ დღევანდელი ხელისუფლება იყო დაინტერესებული და მონდომებული, რომ ეს პრობლემა გადაეწყვიტა. ეხლა ჩვენ უკვე აღარ ვართ, ასე ვთქვათ, მხოლოდ ჩვენი ძალების და მხოლოდ პარლამენტარების კეთილინების პირობებში. გუშინდელი გადაწყვეტილება იმიტომ იყო მნიშვნელოვანი, რომ საკონსტიტუციომ თქვა, რომ ის, რაც ახალმა პარლამენტმა წელიწადზე ცოტა მეტი ხნის წინ მიიღო, ეწინააღმდეგება კონსტიტუციით გარანტირებულ უფლებებს მოქალაქეების და ეს ასე თქვათ ფაქტიურად შეუზღუდავით ტომის შესაძლებლობა რეალურად არის არაკონსტიტუციური. ამიტომ ჩვენ ამ გადაწყვეტილებებამდეც უკვე მუშაობდით რამდენიმე მოდელზე და აქვე ვიტყვი იმას, რომ ალბათ კარგად გახსოვთ, რომ აქციების მიუხედავად, ჩვენი განცხადებების და პრესკონფერენციების მიუხედავად, ჩვენ ყოველთვის უსმევდით ხაზს, რომ პრობლემების გადაწყვეტა, რაც უკავშირდებოდა თვითონ ამ საკითხს, ამ ყველაფრის გასაღები დევს იმაში, რომ უნდა მოხდეს საკანონმდებლო გარემოს გაუმჯობესება და ვსაუბრობდით სხვადასხვა ტიპის საკანონმდებლო ცვლილებების აუცილებლობაზე, მათ შორის ვამბობდით იმას, რომ უნდა მოხდარიყო, ასე ვთქვათ, სახელმწიფო უსაფრთხოების სისტემის რეფორმა,
და მოსმენებთან დაკავშირებით კონკრეტულად უნდა მომხდარიყო აი ამ მოსმენების ტექნიკური შესაძლებლობების განხორციელებისთვის ცალკე ერთეული შექმნა. კიდე ერთხელ ვამბობ, რომ ჩვენ რამდენიმე წლის უკან საუბრობდით მობილურ ოპერატორებზე, შემდეგ საუბრობდით სასამართლო ჩართვაზე ამ პროცესში და ამ ტიპის მოდელის შეთავაზებას. ეხლა ვფიქრობთ, რომ ვიმუშაოთ ისეთი ტიპის მოდელზე, რომელიც გულისხმობს მაღალი ლეგიტიმაციის პირობებში დამოუკიდებელი სახელმწიფო ინსტიტუციის შექმნას, რომელიც ტექნიკურად განახორციელებს აი ამ, ასე ვთქვათ, მიყურადების პროცესს. დღესდღეობით მუშაობდით ამ საკანონმდებლო ინიციატივაზე. ეს იქნება დაახლოებით, ახლა ძალიან უხეშად ვიტყვი, მაგრამ როგორც ასე ვთქვათ, სამხარეულის ასე ვთქვათ ბიურო არსებობს, რომელიც კონკრეტულ სფეროში ფაქტობრივად სერვის ახორციელებს სახელმწიფო ინსტიტუტებისთვის, კონკრეტულად ეს სააგენტოს კონკრეტული დაინტერესებული უწყებებისთვის განახორციელებენ კონკრეტულ სერვის. ანუ აღარ იარსებებს არანაირი 2 და 4 გასაღები, იქნება 1, მხოლოდ 1 უწყებას ექნება იმის შესაძლებლობა, რომ ტექნიკურად უზრუნველყოს სახელმწიფო შესაბამის სახელმწიფო სტრუქტურების ინტერესის შემთხვევაში აი ეს მიყურადების პროცესი და კანონით დადგენილი პროცედურით, სადაც სასამართლო ჩარბუნებრივია ჩართული, ამ უწყებების ინტერესს უპასუხოს. ეხლა ეს რა პრობლემას მოხდის? ის რაზეც გუშინ საკონსტიტუციო სასამართლომ, ასე ვთქვათ, მიიღო გადაწყვეტილება, რომ რეალურად იქ სადაც ჩვენ ხედავდით რისკს და ვხედავდით ძალიან ცუდ პრაქტიკას სახელმწიფო ინსტიტუტების საქმიანობის, ოდესაც უკვე ამ შემთხვევაში მან შინაგან საქმეთა სამინისტროს სუსტ ჰქონდათ იმის შესაძლებლობა, რომ ან სასამართლოს გადაწყვეტილების გარეშე განახორციელებინას მიყურადება, ან საწყის ეტაპზე ჩაერთოს სასამართლო ამ პროცესში, მაგრამ შემდეგ თავის შეხედულებისამე მიიღოთ გადაწყვეტილება. ეს ასე ვთქვათ მიყურადების პროცესი რავადით განახორციელებინას და რაც ყველაზე ცუდი არის ამ პროცესისგან არის ის, რომ ფაქტობრივად ვიყავით ისეთ ვითარებაში, როდესაც ამ მოსმენებს სამიყურადებას ჰქონდა და თვალთვალ სრულიად ტოტალური ხასიათი, როდესაც იწერდნენ არა სახელმწიფო უსაფრთხოების ინტერესებიდან გამომდინარე, არამედ იწერდნენ ვთქვათ, რა ვიცი, ბიზნესმენებს, სამოქალაქო აქტივისტებს, ჟურნალისტებს, ოპონენტებს და შემდეგ ამ მასალას საკუთარი შეხედულებისამე შანტაჟის თუ სხვა მიზეზების გამო ახდენდნენ ამ ყველაფრის გამოყენებას. ასე რომ ეს სივრცე უნდა შევზღუდოთ მაქსიმალურად. სამწუხაროდ საკონსტიტუციო გადაწყვეტილების შემდეგ გაკეთდა პოლიტიკოსების მხრიდან ესეთი განცხადებებიც, რომ ეს ნიშნავს იმას, რომ საკონსტიტუციო სასამართლო თავისთავად იღებსო პასუხისმგებლობას იმაზე, რომ თქვათ ეს ანტიტერორისტული საქმიანობა სახელმწიფოს მხრიდან ვეღარ განხორციელდება და მიმართულებით შესუსტება. ეს რა თქმა უნდა ეს არ არის, იმიტომ რომ არავის არ შეუზღუდია კონკრეტული სახელმწიფო ინსტიტუტების ასე ვთქვათ შესაძლებლობა ანტიტერორისტული მიმართულებით მათი საქმიანობის, მათ კანონის დაცვით ეს კვლავ შეიძლება გააკეთოს. ზუსტად იქ იზღუდება ეს შესაძლებლობა ტექნიკურად, სადაც ჩვენ ხედავთ რომ პრობლემაა, და ეს არის სწორედ ესეთი უკანონო ტოტალური მოსმენის თუ მიყურადების შესაძლებლობა, რასაც ქმნიდა თავად მექანიზმი, ტექნიკური მექანიზმი, გასაღები, რომელიც ფაქტობრივად იყო ესეთი დაინტერესებული უწყებების ხელში, რომელსაც ამას უკანონოდ ხშირად და სხვადასხვა პოლიტიკურ ინტერესებისთვის იყენებს. პარტნიორ ზვიად, თქვენ საუბრის დასაწყისში აღნიშნეთ პერსონალურ მონაცემთა დაცვის აპარატი და აღნიშნეთ, რომ მთელი ამ პერიოდის განმავლობაში მას ეკისრებოდა კონკრეტული როლი, რომელიც ნაწილობრივ შეასრულა, ანუ სრულყოფილად ვერ შეასრულა. თქვენი წარმოდგენილი მოდელით ზედამხედველობა სწორედ მომავალში განსავითარებელ მოვლენებზე პერსონალურ მონაცემთა დაცვის აპარატს დაეკისრება. რა შეიცვალა ახლა? შეასრულებს თუ არა იმ როლს, რომელიც მას დაეკისრება? არა, ჩვენ თვითონ მოდელის წინააღმდეგ გიყავით ამ შემთხვევაში დაკავშირებით, ის რომ პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორს პირველი ტალღის ცვლილებებით, ასე ვთქვათ, დაეკისრა გარკვეულ პროცესებზე მონიტორინგის ფუნქცია, ჩვენ პირიქით ამას მივესალმეთ, ეს იყო სწორი. ჩვენ არ მოგწონდა ის, რომ ამ მონიტორინგის ფუნქციის დაკისრების შემდეგ რეალურად ითქვა, რომ ფაქტობრივად ორი გასაღები არსებობს და უკვე პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორი ჩართული იქნა პროცესში, მაგრამ ჩვენ, როდესაც გვა კომუნიკაცია, როდესაც სწავლობთ ამ საკითხს, ხედავთ, რომ შესაძლოა პერსონალურ მონაცემთა დაცვის ინსპექტორი სრულიად სამართლიანად, კეთილსინდისიერად, პროფესიონალურად თავის ნაწილში ასრულებს ამ ფუნქციას,
მაგრამ ფაქტობრივად მას ფაქტობრივად არ მიუწვდება ხელი და არ აქვს ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, აი ამ საკუთარი უფლებამოსილების მიღმა რა ხდება და მიღმა გულისხმობს შინაგან საქმეთა სამინისტროს და სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს. ასე რომ ჩვენ ამ შემთხვევაში პრეტენზია გვაქვს არა პერსონალ მოწმე დაცვის ინსპექტორთან, არამედ თავად მოდელთან. ასე რომ მისი ფუნქცია ჩვენი ახალი მოდელის პირობებში რა შეიძლება იყოს, ამაზე მე შემდეგ როდესაც დეტალებში ჩავალთ ეს გამოჩნდება, შესაძლოა ის დამოუკიდებელი სააგენტო ასე ვთქვათ, რომელიც ჩვენი ხედვით იქნება, ხა ამ შეიძლება სააგენტო ერქვას და ნაერქვას, თავარია ისო ეს იქნება დამოუკიდებელი ერთეული. ასე რომ თუ ეს მოდელი იქნა გამოყენებული და გალკოლი ტიპის დამოუკიდებელი ერთეულს გადაეცა ტექნიკურად ამ ფუნქციის განხორციელების უფლებამოსილება, შეიძლება პერსონალურ მოწმეთა დაცვის ინსპექტორს მონიტორინგის ფუნქცია კვლავ დარჩეს. შესაძლოა, მაგრამ ეს არის ზუსტად ის იურიდიული ნიუანსები, რომლებზე ჩვენ, რომელთა მნიშვნელოვან ნაწილზე უკვე პასუხი გვექნება თვის ბოლოს, როდესაც გამომართავ კონფერენციას და სხვა სხვა დაინტერესებულ მხარეს ამ მოდელებს უკვე დეტალებში წარუდგენთ. მანამდე ჩვენ ვსაუბრობთ პრინციპებზე და ზოგადად იმ მოდელზე, რომელიც იქნება სულ ასე თქვა თანხვედრაში იმ სრულისკვეთებასთან, რომელიც გამომდინარეობდა საკონსტიტუციო სასამართლოს კუშინდელი გადაწყვეტილებიდან. გასაგებია, მადლობა იმისთვის, რომ პასუხობდით ჩვენ შეკითხვებს. მე რადიო მაესტროს მსმენელს შევახსენებ, რომ პირდაპირ ეთერში საუბრობდა სიდას აღმასრულებელი დირექტორის ვიად დევდარიანი. და სანამ გადაცემას დავასრულებ, სულ რამდენიმე წუთი დაგვრჩა, ჩვენს მსმენელს მივაწვდი ინფორმაციას, რომ ზუსტად 20 საათსა და 30 წუთზე საქართველოს პრემიერ-მინისტრი გიორგი კვირიკაშვილი გამართავს შეხვედრას მაუწყებლების პოლიტიკური თოქშოუების წამყვანებთან. გიორგი კვირიკაშვილი პირველად ხვდება მედიის წარმომადგენლებს და პირველად პასუხობს მათ შეკითხვებს 107 დღიანი პრემიერ-მინისტრობის შემდეგ. როგორც წინასწარ არის გათვალისწინებული, ძირითადად მთავრობის ადმინისტრაციის ცნობით 10 წუთიანი მიმართვა იქნება საქართველოს მთავრობის ხელმძღვანელის მხრიდან, ხოლო შემდეგ უკვე ის უპასუხებს მედიის წარმომადგენლებს. და რა თქმა უნდა, რადიო მაესტროს ეთერში თქვენ საშუალება გექნებათ, რომ პირდაპირ ეთერში მოისმინოთ პრემიერის შეხვედრა ჟურნალისტებთან. 20:00 და 30:00 ზე დაიწყება ეს შეხვედრა, შეგახსენებთ. როგორც წინასწარ არის ცნობილი, ძირითადად აქცენტი შესავალ სიტყვაში გაკეთდება იმ 4-პუნქტიან რეფორმების გეგმაზე და აღმასრულებელი ხელისუფლების მიერ გაწეულ სამუშაოზე, რომელიც მისი პრემიერობის დროს ჩატარდა. მოკლედ, როგორი იქნება დღევანდელი ჩავთვალოთ, რომ პრესკონფერენცია პრემიერსა და მედიის წარმომადგენლებს შორის, სადაც მოხვდნენ მხოლოდ ტელევიზიის წამყვანები და საინფორმაციო ხელმძღვანელები, შეგვიძლია მოვისმინოთ ერთად 20:00 და 30:00 ზე დაიწყება ეს შეხვედრა. ასეთ იყო დღევანდელი რადიოაქტიური ზონა, ორშაბათ ზუსტად 18 საათზე დაგიბრუნდებით. ეთერში იყო გადაცემა რადიოაქტიური ზონა, თამარ ღლონთთან და ანა ლაბიაშვილთან ერთად.